შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირთა უფლებების დაცვის საკითხი ახალ ეტაპზე გადადის. იმ ადამიანებს, ვისთვისაც ეს თემა ნამდვილად მნიშვნელოვანია, აუცილებლად ემახსოვრებათ, რომ დაახლოებით ერთი წლის წინ შეიქმნა სამართლებრივი ბაზა ამ ადამიანების უფლებების უკეთ დაცვის მიზნით. თუმცა ეს არის რთული და კომპლექსური საკითხი და პარლამენტმა კიდევ ერთი დოკუმენტი დაამტკიცა იმისათვის, რომ აი ეს ამბავი უფრო რეალური და ხელშესახები გახდეს. დოკუმენტების ენაზე საუბარი შეიძლება დამღლელი იყოს, ამიტომ ახლა იმედის დილის სტუდიაში ჩვენი სტუმრები არიან. Მათ წარმოგიდგენ საპარლამენტო უმრავლესობის წევრები მიხეილ სარჯველაძე და რატი იონათამიშვილი, რომლებიც დეტალურად აგვიხსნიან, რატომ არის მნიშვნელოვანი ეს დოკუმენტი და რა რეალური სარგებელი უნდა მოიტანოს მან. დილამშვიდობის, ბატონებო. დილამშვიდობის. მიიღო პარლამენტმა ესეთი ერთსულოვნად ეს დოკუმენტი და ძალიან კარგია, რომ თანხმობა არსებობს ამ საკითხში, მაგრამ აი რა შედეგი უნდა მოყვეს? საკვანძო საკითხები ამ დოკუმენტის რა არის, ბატონო რატი, რომ გვიპასუხოთ? მადლობა მოწვევისთვის. ზოგადად კაიროს კონვენციაში შემოპირთა მიმართულები და ფაკულტატური ოქმი, ეს არის ყოვლის მომცველი დოკუმენტი საერთაშორისო დონეზე და მათი სრულფასოვანი იმპლემენტაცია არის უმნიშვნელოვანესი, რომ ის ახალი პარადიგმა, რაც ეფუძნება ადამიანის უფლებებს და რა დიაგნოზს ან ნოზოლოგიებს, იყოს სრულფასოვნად რატიფიცირებული და განხორციელებული ჩვენს ქვეყანაში. აქამდე ჩვენ კონვენცია ჰქონდა რატიფიცირებული, მაგრამ ფაკულტატური ოქმის გარეშე შეიძლება ითქვას, რომ ამ კონცეფციის ღირებულებებს არ ჰქონდა ჟანგბადი. ანუ ეს ფაკულტატური ოქმი არის ის, რაც რეალურად საქმეს გააკეთებინებს ამ კონვენციას. ეს არის მნიშვნელოვანი კიდევ რითი, რომ ორ დონეზე აქვს განსაკუთრებული მნიშვნელობა მას. ერთი არის საერთაშორისო და მეორე პოლიტიკური. ანუ რას გულისხმობს შემთხვევაში, რომ სამართლებრივი პროცედურული მიმართულებით ჩვენს მოქალაქეებს ექნება შესაძლებლობა, რომ საჭიროების შემთხვევაში გაეროს კომიტეტს მიმართონ შესაბამისი შეტყობინებით და მას აქვს ვალდებულება, რომ ინიშნოს ამ საკითხზე და შესაბამისი დასკვნები არგუმენტირებული გამოიტანოს და იქ მუშაობენ ყველაზე დიდი ექსპერტები, ვინც კი არიან საერთაშორისო დონეზე შემოპირებში, ხოლო მეორე მხრივ ეს სიგნალი, როდესაც სახელმწიფო მზად არის, რომ მსგავსი ადვოკატირების ინდივიდუალური მექანიზმები შეუქმნას შემოპირებს და მათ წარმომადგენელ ორგანიზაციებს, არის ზუსტად იმისი ღია აღიარება, რომ ეს არის ჩვენი პრიორიტეტი, ჩვენ არ გვეშინია იმის, რომ ამ პროცედურები საკუთარი უფლებების დაცვა შეეძლოთ შიშიმპირებს, პირიქით ვეხმარები და ვქმნით ნებისმიერი სახის გარანტიებს ამ მხრივ და შესაბამისად ეს პროცესები უკვე საერთაშორისო დონეზე ხდება აღიარება იმ პრინციპებისა და ღირებულებების, რაც აი ამ ახალი მიდგომით არის უკვე უზრუნველყოფილი. გასაგებია, ბატონ მიხეილ, შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირთა უფლებების დარღვევა, დისკრიმინაცია არ არის მხოლოდ ის, რომ ვთქვათ, რაღაც დამცინავად უთხრას ვიღაცა მან დაჩაგროს აი ამ ნიშნით, ეს შეიძლება იყოს ძალიან ყოფითი საკითხიც, მაგალითად დენის წყარო, რომელიც დამონტაჟებულია ძალიან მაღლა და ადამიანი მას ვერ წვდება, არა და ჭირდება სრულფასოვანი ცხოვრებისთვის გარკვეულწილად. აი ეს საკითხები როგორ რეგულირდება ახლა და სად რეგულირდება? ანუ ვიღაცის სამსახურში თუ ვიღაცის სახლში შეიძლება რეგულირდებოდეს? ესე იგი, პირველი რაც უნდა ვთქვათ, რომ კარგია, რომ ახსენეთ, კონვენცია თვითონ ეს მთავარი დოკუმენტი პრაქტიკულად ამ სფეროში აწესებს ძალიან მაღალ სტანდარტებს იმისთვის, რომ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა უფლებები რაც შეიძლება მაღალ დონეზე იქნას დაცული და ის გულისხმობს ამ სტანდარტებს. კი, ამიტომ გაკეთდა სხვა შორის შარშან მივიღეთ კანონი, ახალი ძალიან კარგი კანონია, რომელიც პრაქტიკულად ქმნის ერთის მხრივ ახალ სტანდარტებს, რომელიც თავსებადია კონვენციასთან. პრაქტიკულად აი ყველა სფეროში, მათ შორის გონივრული მისადაგების ეს ახალი ინსტიტუტი, ბევრი რაღაც შემოვიდა ახალი, მაგრამ რაც მთავარია, ყველა უწყებას პრაქტიკულად თავთავიანთი მანდატის მიხედვით დაევალათ ამ სტანდარტების იმპლემენტაციისთვის, აი მუდმივი და განუხრელი შრომისთვის კონკრეტული გეგმების მომზადება. და ახლა სხვა შორის პარლამენტში ჩვენ დავნერგეთ, რომ ყოველთვიურად გვაქვს გარკვეული შეხვედრები უწყებებთან და ვაკონტროლებთ პარლამენტის მხრიდან ამ პროცესის, აი როგორ ვთქვათ, სრულფასოვნად შესრულების პროცესს. და როგორი შედეგები გაქვთ აი ამ კონტროლის? კარგი, სხვათა შორის ამ თვალსაზრისით პირველი ეტაპები რაც გვაქვს, ნუ წლევანდელი წლიდან რაც არის, 1 აპრილამდე აქვთ ახლა ვალდებულება მაგალითად უწყებებს ამ სამოქმედო გეგმების და განსაზღვრის. შესაბამისად აი აპრილის დასაწყისში გვექნება მორიგი ერთი შეხვედრა უწყებებთან და იქ გავარკვევთ ამას, სამზადისი ნამდვილად სრულფასოვნად მიმდინარეობს. მდინარეობს და რაც მთავარია ამ კანონის შემოტანის შემდეგ, რომელიც თავსებადია ამ კონვენციასთან, უკვე ჩნდება ფაკულტატური ოქმი, რომელიც ამბობს, რომ იმ შემთხვევაში თუ კი სახელმწიფოში რაღაცა კარგად ვერ იქნება, მთავარი რაც არის ამ შემთხვევაში არა უბრალოდ უფლება მოქალაქისა, რომ მიმართოს
საერთაშორისო მექანიზმებს. არამედ სახელმწიფოსთვის არის მნიშვნელოვანი სტიმული, რომ არ დაუშვას მის ქვეყანაში კონვენციით დადგენილ სტანდარტზე დაბალი დონით, ასე ვთქვათ, უფლების უზრუნველყოფა, წინააღმდეგ შემთხვევაში სახელმწიფო ვერაფერს გააწყობს საერთაშორისო ინსტრუმენტების წინააღმდეგ. აი, აღსრულების კომპონენტი არის ძალიან საინტერესო. ყველაფერი დასაგებია, პურცელზე გვაქვს კანონი, რომელიც უნდა აღსრულოს. მექანიზმი როგორი არის? ვინ არის ვალდებული, რომ ეს ყველაფერი გააკონტროლოს? შეშიმო პირთა საკითხი, იმიტომ არის სტრატეგიული მნიშვნელობის და იმიტომ არის აუცილებელი, ყველა სახელმწიფო შტო იყოს ჩართული ამ პროცესში, რომ თითოეული უწყების სახელმწიფო ინსტიტუტის როლი არის ძალიან მნიშვნელოვანი. ეს არ არის ისფერი, რომელიც ამ მხოლოდ ჯანდაცვას ეხება, ამ მხოლოდ განათლებას ეხება, ასევე თვითმმართველობების როლი, სასამართლოების როლი, ყველა დონე არის მნიშვნელოვანი. ამიტომ ამ კანონში ჩვენთვის მნიშვნელოვანი იყო, რომ ამ ღირებულებებიდან დაფუძნებით თითოეული უწყების და სახელმწიფო შტოს კომპეტენციების გადანაწილება ყოფილიყო და მათი ვალდებულებები, არა უფლებები, ამ შემთხვევაში უფლებების შემოპირების ნაწილია, მაგრამ სახელმწიფოს აქვს ვალდებულებები და ამ ვალდებულებების კონკრეტული განსაზღვრა ყოფილიყო. ამიტომ სამოქმედო გეგმები არის ძალიან კარგი ინსტრუმენტი იმისთვის, რომ ჩვენ ეს პროცესი ვაწარმოოთ, ეს პროცესი იყოს შეუქცევადი. ერთი, იმიტომ რომ ამ შემთხვევაში ხდება კონკრეტული ვადების განსაზღვრა შემოპირთა თემთან შეთანხმებით. ეს რეფორმები და ღონისძიება კონკრეტული და ვადებში უნდა განისაზღვროს და რა რესურსის მობილიზებით არის ამისი განსაზღვრა შესაძლებელი. და მეორე, როდესაც ესეთი ღია არის პროცესი, ძალიან მარტივია მონიტორინგი მასზე, მათ შორის სამოქალაქო სექტორის მხრიდან, და ეს მონიტორინგი არის ერთ-ერთი გარანტია, რომ ჩვენ იმ აღიარებულ პრინციპებიდან არ გადაუხვევ. სამწუხაროა, რომ ჩვენ აქამდე არ გვქონდა ესეთი ინსტრუმენტები, როგორც ახლა გვაქვს, თუნდაც ახალი კანონის მიხედვით, თუნდაც ამ ახალ კანონში სპეციალური მოსარჩელე სტატუსის მიხედვით, რომლის საფუძველზეც უკვე ერთი საქმე არის მოგებული, რაც ძალიან მიხარია. ეს ნიშნავს, რომ იმ კანონმა უკვე ეფექტური იმპლემენტაციის პროცესი დაიწყო, ეს არის მაგის ინდიკატორი, და ასევე ფაკულტატური ოქმის მიღება უკვე უმაღლესი გარანტია ამ პროცესების, და ამიტომ მნიშვნელოვანია, რომ ერთად, მაგრამ ვალდებულებებით ხელისუფლებას აქვს ყველაზე მეტი რომ იმუშაო. ბატონ მიხელ, შეროდესაც შეშონპირების უფლებებზე საუბრობთ, კიდე საერთოდ ცალკე გასატანი საკითხია შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ქალთა ხელმისაწვდომობა ჯანდაცვის სერვისებზე. დღეს რა პრობლემები გვაქვს აქ და არის პრობლემები ნამდვილად და რამეს თუ უშველის აი ეს დოკუმენტი იმ პრობლემებსაც? კანონში სხვათშორის ეს მკაფიოდ დაიწერა, პრაქტიკულად ის დებულებები, რომელსაც კონვენცია მოიცავს, და ამ მიმართულებითაც უკვე ჯანმრთელობის და დაცვის სამინისტროს აქვს კონკრეტული ვალდებულებები, თუნდაც იმ სამოქმედო გეგმაში, რომელიც უნდა შეიქმნას უკვე ძალიან მალე, იქ უნდა იყოს კონკრეტული ვალდებულებები ასახული და კონკრეტული დროში გაწერილი ვალდებულებები. და ამასაც იგივე პარლამენტის ჩართულობით ნამდვილად გვექნება ეს საკითხი კონტროლზე. ეს იყო ერთ-ერთი ისეთი მსხვილი საკითხი, რომელიც კანონის მიღების ეტაპზე ესეთ საკმაოდ დიდ დისკუსიებს იწვევდა, დიდი იყო მოთხოვნა ამასთან დაკავშირებით და აბსოლუტურად მართებულად შენიშნეთ. აბსოლუტურად მართებულად შენიშნეთ, რომ მართლაც მწვავე თემაა და მნიშვნელოვანი. კი ბატონო, ბატონო, თქვენთან მაქვს ესეთი ხომ რომ ავუხსნათ მაყურებელს ერთი რაღაც. ძალიან ხშირად, როდესაც ახალი პარკები და სკვერები კეთდება და იგეგმება და რენდერები ხდება ცნობილი, გამოთქვამენ პრეტენზიას, რომ არის დაუშვათ ნაკლები წვანე ფარი ბალახის და მართადელს იკავებს ბილიკები. რომ გაუმართოთ მაყურებელს, რომ ეს კიდე ამას სხვა დათვირთვა აქვს. თავი არის პროექტი, ნებისმიერ ესეთი პროექტი თვითონ დავიცვათ უნივერსალური დიზაინის პრინციპები, რაც ნიშნავს, რომ გარემო უნდა იყოს თანაბრად ხელმისაწვდომი ყველასთვის და ხელმისაწვდომთან ერთად კომფორტულიც რასაკვირველია. ჩვენ დავამტკიცეთ ახალი საერთაშორისო სტანდარტები. ეს მოხდა გასული წლის დეკემბერში, რომელიც ზუსტად ითვალისწინებს აი ამ თითოეულ ელემენტს, მის პროპორციებს, სტანდარტებს და დიზაინს. აქედან გამომდინარე, ჩვენ უკვე გვაქვს ერთ-ერთი ყველაზე თანამედროვე დიზაინი მორგებული ქართულ გარემო და რელიეფს, და ამის იმპლემენტაციაც უკვე კონკრეტული მსგავსი პროექტების მიხედვით უნდა განხორციელდეს, რაც არის ძალიან მნიშვნელოვანი წინ გადადგმული და პროგრესული გადაწყვეტილება. ასე რომ აწი პარკი არ აშენდება, ისე რომ არ იქნება უკვე, თუ აშენდება, იქნება საკმაოდ სოლიდური სანქციები ამასთან დაკავშირებით, და ეს სანქციები იმუშავებს მანამ, სანამ მსგავსი გადახრები არ იქნება აღმოფხვრილი, ანუ ერთჯერადი ჯარიმა არ იქნება. კი ბატონო, თვითშეგნებამდე უნდა მივიდეთ საბოლოო ჯარიმების. თუ თვითშეგნებამდე მისვლა არ შეგვიძლია, მაშინ კანონმა უნდა
უნდა მეგვიყვანოს და დაგვიყვანოს ამასთან და ეს და საპარლამენტო განხილვების დროსაც გვითხოვს რომ ყველა ქვეყნის ცივილიზებულობის ხარისხის ერთ-ერთი მთავარი ინდიკატორია ის თუ როგორ ეპყრობა საზოგადოება შეშემო პირებს. ძალიან დიდი მადლობა, მართალი ხართ ნამდვილად. მიხეილ სარჯველაძე და რატიონა თამიშვილი საპარლამენტო უმრავლესობის წევრები იყვნენ იმედის დილის სტუმრები. წარმატებები. დიდი მადლობა.